მე ვარ როზა ვრსტოიანი, 12 წლის ვარ, მე-6 მესამე კლასის მოსწავლე. მომწონს მე-6 მესამე კლასი, იმიტომ რომ მეგობრული კლასია. არიან ძალიან კარგი მასწავლებლები. ყოველთვის მიმზირობს მე-6 მესამე კლასი და ძალიან კარგი კლასია. მაგე რაღაცა როგორ ვაიმე მუშავა რა. გამარჯობა, მე ვარ მარიამ ქუბადია, 12 წლის და ძალიან მიყვარს მეექვსე კლასი, რადგან აქ არიან ძალიან მეგობრული ბავშვები და ძალიან ნიჭიერები და ყველას უყვარს ერთმანეთი, იმიტომ რომ ყველა რაღაც აყვარებს თავს თავიანთი ქცევებით და ყველას მეგობრული კლასია, მე ჩემი აზრით. მე ვარ მარიამ ჩახშიშვილი, 12 წლის. იმიტომ მომწონს მე-6 მესამე კლასი, რომ არიან ყველაფერში მაგრები, პირველი სწავლაშიც არიან კარგები, ლიდერობენ, თამაშიც იციან, ხუმრობაც იციან, როცა საჭიროა სერიოზულები არიან, როცა საჭირო არის ჩანჩარები არიან. სწავლა შეუძლიათ, გართობა შეუძლიათ, ცეკვაც, თამაში, სიმღერაც, ყველაფერი ამიტომ ყველაზე მაგარია. მე ვარ ანა ციკლაური, 11 წლის მე-6 მესამე კლასის მოსწავლე. მე მომწონს მე-6 მესამე კლასი, იმიტომ რომ ყოველთვის ლიდერი არის დანარჩენ მეექვსე კლასელებში. ყოველთვის კარგად სწავლობს, არიან ძალიან მუსიკალური, მოცეკვავე ბავშვები, ძალიან ნიჭიერი ბავშვები და საერთოდ ძალიან მეგობრული ბავშვები. მე ვარ მარიამ ყადიბაშვილი, 11 წლის. მე ვარ მე-6 მესამე კლასის მოსწავლე. მე-6 მესამე კლასი, იმიტომ მიყვარს, რომ ეს კლასი არის ძალიან მეგობრული, სწავლაშიც პირველები, კარგი მასწავლებლები, ყავდათ ყოფილი კარგი დამრიგებელი და ახლა ძალიან კარგი დამრიგებელი გვყავს. მე-6 მესამე მაგარი კლასი არის. მე ვარ მარიამ ფოთხვაშვილი, 11 წლის, მე-6 მესამე კლასის მოსწავლე. მე მომწონს ეს კლასი, იმიტომ რომ არის ლიდერი კლასი ყველა მეექვსე კლასს შორის. არის ძალიან მეგობრული ბავშვები, არიან ძალიან მეგობრული ბავშვები და როცა საჭიროა სერიოზულად იქცევიან, ხუმრობენ კიდეც და მე ძალიან მიყვარს მეექვსე კლასი. მე ვარ თათია გაგელაშვილი, 11 წლის, თბილისიდან. 79 საჯარო სკოლის მე-6 მესამე კლასი, იმიტომ მიყვარს, რომ აი ძალიან მეგობრული ბავშვებია სწავლობენ ამ კლასში. ძალიან კარგი მასწავლებლები და რაც მთავარია, ყველა მომენტს შესაფერის ხასიათს იცავს. როცა საჭიროა ხუმრობს, როცა საჭიროა ჩანჩარებს, ესე იგი აი ძალიან მაგარი ბავშვები ვართ და ძალიან ვლიდერობთ აბსოლუტურად მთელ სკოლაში. მე მიყვარს მე-6 მესამე კლასი. გამარჯობა, მე ვარ ჩიკო ხუნდაძე, 12 წლის, მეც ვარ მე-6 მესამე კლასის მოსწავლე. ძალიან მიყვარს მე-6 მესამე კლასი, იმიტომ რომ არიან ყველაზე მეგობრულები, ყველაფერში ლიდერები, სწავლაში, სპორტში, ხუმრობაში, აი აბსოლუტურად ყველაფერში. რა ვიცი, მოკლედ მე მიყვარს მე-6 მესამე კლასი. მე ვარ ოთარი ალონიანი, 12 წლის, სწავლობ სამაგალითო სკოლაში მე-6 მესამე კლასში. მე მომწონს მე-6 მესამე კლასი, იმიტომ რომ არიან მეგობრულები გასაკვირში და მეგობრები ეხმარებიან ერთმანეთს და ამიტომ მომწონს მე-6 მესამე კლასი. მე ვარ გიორგი გუთარაშვილი, ვსწავლობ მე-6 მესამე კლასში. მე მე-6 მესამე კლასი იმიტომ მომწონს, რომ არიან ყველაზე მეგობრულები და ნიჭიერები. მთელ მეექვსე კლასებში ყველაზე გამორჩეულები და ლიდერები. მე ვარ დავით მარიამაშვილი, მე 12 წლის, მე-6 მესამე კლასიდან. ჩემი ფობია კარაგირთი სალმი, იმიტომ რომ იქიდან მივსვამი ყველაფერს. მე-6 მესამე კლასი. გამარჯობა, მე ვარ გიორგი კოტიაშვილი, 12 წლის, მე-6 მესამე კლასის მოსწავლე. მე მე-6 მესამე კლასი იმიტომ მიყვარს, რომ მთელ მე-6 კლასში ვართ ლიდერები, ეს მე-6 პირველი, მე-6 მეორე, მე-6 პირველი, მე-6 მეორე და მე-6 მესამე არსებობს მთელ 73 წელში და პირველები ვართ თქვენ, ანუ მე-6 მესამე კლასი და რავი, ყველაზე მაგარი კლასია მთელ 73 წელში. გამარჯობათ, მე ვარ მეგ ქოტია, 11 წელი. მე ვსწავლობ 76 საჯარო სკოლის მე-6 მესამე კლასში. მე ძალიან მიყვარს ეს კლასი, რადგან არის მეგობრული, სწავლობენ ძალიან კარგი ბავშვები, 74-ში ყველაზე კარგი კლასი ვართ ჩვენ და მოკლედ გაუმარჯოს მე-6 მესამე კლასს. მე ვარ სალომე მკერდიშვილი, 11 წლის. მე იმიტომ მიყვარს მე-6 მესამე კლასი, რომ პირველ რიგში ვსწავლობ მე-6 მესამე კლასში და ყველაზე მეგობრული ბავშვები არიან ჩემი აზრით და მე ძალიან მიყვარს. მე ვარ მარიამ ციბიაშვილი, 11 წლის, მე ასევე ვსწავლობ მე-6 მესამე კლასში. მე ძალიან მიყვარს მე-6 მესამე კლასი, რადგან აქ არიან ძალიან კარგი ბავშვები, მეგობრულები.. და მეექვსე მესამე კლასს გავმარჯვეს. მე ვარ გიული ჯანბაზი, 12 წლის, ვსწავლობ მეექვსე მესამე კლასში და ძალიან მიყვარს ეს კლასი. აი მათ შორის სხვა თქვეს რომ არიან ძალიან მეგობრულებიო, მაგრამ მე სხვანაირად ვიძახი და ისინი ძალიან მეგობრულები არიან, აი მართლა. ეხლა ექსკურსიაზე რომ მოვდიოდით, მთელი გზა ყველა ერთმანეთის კალთაში ვიჯანქით. საერთოდ არ ვარჩევდით ვის ფეხზე დავაჯამოდით და ძალიან მიყვარს მეექვსე მესამე კლასი. მე ვარ ნინო ანდრიაშვილი, ვარ 11 წლის, მეექვსე მესამე კლასის მოსწავლე. მეექვსე მესამე კლასი არის მეგობრული, ათასნები და ლიდერები. გამარჯობა, მე ვარ ანა შვეიძე, 12 წლის, ვსწავლობ მეექვსე მესამე კლასში. მე იმიტომ მიყვარს მეექვსე მესამე კლასი, რომ ჩვენ ვართ ძალიან ნიჭიერები. ყველა მეექვსე კლასთან შედარებით ყველაზე ნიჭიერები და უღრმები, ღრმადები. ჩვენ გვიყვარს გათბობა და სულაც ოდნავ. მაგრამ ბოლოს მე მიყვარს მეექვსე მესამე კლასი. გამარჯობა, მე ვარ ნანიკო ადრიაშვილი, 11 წლის, მეექვსე მესამე კლასის მოსწავლე. მეექვსე მესამე კლასი იმიტომ მიყვარს, რომ არიან მეგობრულები და ნიჭიერები. მე მიყვარს მეექვსე მესამე კლასი. მე ვარ დათო არჩუაძე, 15 წლის, მე მეექვსე მესამე კლასის მოსწავლე. მე იმიტომ მიყვარს მეექვსე მესამე კლასი, რომ არიან ძალიან მეგობრულები და ყველას ძალიან კარგი დამრგებელი. გამარჯობათ, მე ვარ იაკობ კრუტიძე, 11 წლის. მიყვარს მეექვსე მესამე კლასი. მეექვსე მესამე კლასელი ვარ ისე და იმიტომ მიყვარს ეს მეექვსე კლასი, ყველაზე კაი მეგობრები არიან და ყველაზე მაგრები. გამარჯობათ, მე ვარ ლელა შაფთავა. ვსწავლობ მეექვსე მესამე კლასში. მე იმიტომ მომწონს მეექვსე მესამე კლასი, რომ არიან ძალიან კარგი ბავშვები, მეგობრულები და კაი ძალიან კარგი დამრიგებელი ყავს და ყველა მასწავლებელი კარგია. ზო ყველა ვარ? მე მიყვარს მეექვსე მესამე კლასი! ეხლა.